სუფთით ყოველას ვინც უკვე მოიხა და მოკალკებული ვალი და გააკეთა საკუთარი არჩევანი. განსაკუთრებული მადლობა ჩვენს ამომრჩეველს, ვინც პასუხისმგებლობით მოეკიდა არჩევნების მეორე ტურს და ხმა ქვეყნის უკეთეს მომავალს მისცა. მადლობა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, რომელმაც უზრუნველყო საარჩევნო პროცესის მაღალ დონეზე წარმართვა. როგორც მოსალოდნელი იყო, არჩევნები მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს მშვიდ ვითარებაში. წინა საარჩევნო პერიოდმა ჩაერა ჯანსაღი და სამართლიანი კონკურენციის პირობებში. მეორე ტურმა ამომრჩეველს მისცა დამატებითი დრო, უფრო კარგად გასცნობოდა არჩევნებში მონაწილე კანდიდატების სამომავლო გეგმებს და მიიღო ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება. მოუწოდეთ ჩვენს ამომრჩეველს კიდევ უფრო გააქტიურდნენ და მოვიდნენ არჩევნებზე. მეგობრებო, თითოეული თქვენთაგანის არჩევანს დღეს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს და ჩვენი ქვეყნის მომავალი განვითარებისთვის წინ გადადგმულ ნაბიჯს აღნიშნავს. გჯერა, ერთობითა და საერთო ძალისხმევით ჩვენ ძალიან მალე ვიზეიმებთ საბოლოო გამარჯვებას. მიბრძანდით საარჩევნო ყუთებთან და გახსოვდეთ, რომ თქვენი ხმა იგებს. მიეცით ხმა საკუთარ მომავალს.